Не хочу с собакой, она мешает. ძაღლო! რას ყეფ, ბიჭო? რას ყეფ? ჩაიგდე ხმა? Самый главный труд человека – это молитва. შეიძლება ერთი რაღაცა და ქვი ძამია? იმას გეტყვი, ოჯახი რა ნახევარმთვარე რო გოუკეთებია და პეპელა, სხვა მეტი არაფერი არ ხო? ძამია, ჩვენ იმისანა უბედურ დღეში ვართ. ეგი კიდე დაწყება უბედურების. ჩვენ სანამ უფალს არ მოვიხმობთ, ყველა ამისანა უბედურება უფრო მეტი იქნება კიდე ძამია. ბოდიშქემებით ხო რომ მაგაცდინე შენ. მშვიდობა მოგცეს, ღმერთმა გაგვაერთიანოს. მე არ მომეწონა, ის არ მომწონს ძალიან. მე ძამია მაგის არ მომწონს და ჩვენი შვილების შიშვები რო დადიან, მაგრამ ეშმაკი დაეპატრონა ქვეყანას. მართალი ღმერთმა გიშველოს ძამია და მეც ერთობით. ისო მადლობა ძამია. ძალიან ხშირად გიყურებ, ღმერთმა ამრავლოს თქვენნაირად, ისე კი აქ რომ ის ზევით ერთ დაწვრიტებაზე გერმანიაში რომ იყავ, ის სატანის მოდგმა. ყველა ცოდვები ვართ, ღმერთმა ხელი მოგვიმართოს ძამია. მადლობა. Там на елке, ага, это луну вывесили, типа мусульманский знак, он говорит, мне не нравится.